გამარჯობა ჩვენო ახლობლებო. გამარჯობა. დღეს გადავიღებთ საფეხბურთო სტერეოტიპებს. გელა ბულვარში ხარ გელა? ქართველი მწვრთნელი. გინდა შვილო გამოდი რა. გამოგიყვან ხა საერთოდ. შეაგდე რა, შესაგდები შენი. რა ვიცი, ვინ გასწავლა ფეხბურთი? მე იმის დედას შევე. პრახადნოი დვერია. გელა მოდი გაემზად შენ. ნახე რა, ვერ გაემზადა რა, ვერ გაემზადა. გელა ბურთი გადავარდა მოიტანე რა. ზბორები. იგი ბიჭებო, ახალი ამბავი მაქვს. ჩაინიშნება ზბორები თურქეთში. მგზავრობა იქნება 700 ლარი. ყვება და ასე შემდეგ შედის ამ მგზავრობაში. სტადიონის ცალკე უნდა გადავიხადოთ 300 ლარი, ჯამში გამოდის 4000 ლარი რა. ხვალიდან შეგიძლიათ უკვე ფული მოიტანოთ და ჩარიცხოთ აჭარაბეთზე. აუ. ვა ახალი ბუცი? ახალი ბუცი. ვა რა მაგარია, რა მოდელი? Nike Pro Max 2025 წლის. ვა, მოდი აბა გავსინჯავ ერთი, მაინტერესებს. მოდი ბრატ. გავტესტოთ? გავტესტოთ. აი ეს ორიგინალია, ბრატ, აი ეს არ არის. მაგიური გასაყინი. ფეხი მოვიტეხე. ექიმი რა, ექიმი. მალე ფეხი მოიტეხ. აბა რა გჭირს შვილო, რომელი ფეხია? აა ფეხი მოვიტეხე. ეხავე მე გიშველი, მოიცადე. აქ აქ ხო? ხო. რა არის? გასაყინი. ე. იშვება. არის ბზინი. ქართველი ფეხბურთელი სეზონის დასაწყისში. ქართველი ფეხბურთელი უცხოეთში სინჯებზე. კარგად. კარგად ჩვენო ახლობლებო, ალბათ მოგეწონათ ვიდეო. დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და ზარიხი კიც გაააქტიურეთ თუ შეიძლება.